პოლიტიკური გაერთიანება თოფაძე მრეწველები ჩვენი სამშობლოს წევრების არჩევნო კამპანიის ფარგლებში ხელვა ჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ შარაბიძეების ცხოვრებლებს შეხვდნენ. უმაღლეს საბჭოში სიის პირველი ნომერი ირაკლი ჯაში, მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იამზე შავაძე და მაჟორიტარობის კანდიდატი საქართველოს პარლამენტში მალხაზ ბალაძე მოსახლეობის პრობლემებს გაიცნენ. ადგილობრივებს ძირითადად წყლის არ ქონა და მოუწესრიგებელი გზები აწუხებს. პოლიტიკური გაერთიანება გამარჯვების შემთხვევაში სრული წყალმომარაგების, შიდა სასოფლო გზების რეაბილიტაციისა და გაზიფიცირების პროცესის დასრულების პირობას იძლევა. წყალი სოფელში აჭარას მიახ წყალი და ჩვენ წყალი არ გვაქვს ისეთი რომ ქონდეს ნორმალური სასარგებლო. ხალხის მდგომარეობა დღესდღეობით არის უკიდურესად. რასაც ქვია კატასტროფა. მე არ ვიძახი რომ არავის არ გაუკეთებია არაფერი. კი ბატონო, ნაწილობრივ ყველა აკეთებს, ყველა თავრობა ცდილობს, მაგრამ გზაში ქტოვებენ. სოფელს ვიჭის გაზი არ გვაქვს. არც ბაღი გვაქვს. ბაღი გვინდა. ზები თარგვაკ ხეირიანი არ გააკეთეს. ხელბაჩაურის რაიონი, ეს არის სოფლის მეურნეობის მხარე, სადაც ხარობს ციტრუსი და სხვადასხვა მეურნეობა. ამიტომაც პირველი და პირველი გასაჭირი არის სწორედ მეურნეობაზე ხელშეწყობა. იმიტომ რომ დანარჩენი პრობლემები არის მიმდინარე პრობლემები, ეს სოციალური დახმარება, პენსია და ასე შემდეგ, ხომ რაღაცის გაუმართავობა და ასე სამედიცინო დასხვევები და ასე შემდეგ, ხომ ეს ყველაფერი მას მოდის იქედა რომ ოჯახი უნდა მოვაძლიეროთ, რომ იგი ნაკლებ დამოკიდებული იყოს ასე დახმარებებზე, სოციალურ დახმარებებზე და სხვა საკითხებზე.